მობილიზებამ და ქვეყნის სიყვარულმა, რაც თავარია, შედეგი გამოიღო. ოცნებას არჩევნები ემიგრანტებმა მოუგეს. ემიგრანტებს საათობით უწევდათ რიგში დგომა. გავრცელებულ კადრებში ჩანდა გრძელი რიგები, მათ შორის ნიუ-იორკში, ბერლინში, ფრანკფურტში, პარიზსა თუ ლონდონში, მოქმედ საარჩევნო უბნებზე. ყველა უბანზე ოლიგარქის პარტია დამარცხდა. Იქ სადაც დაშინებამ, მოსყიდვამ და გაყალბების სქემამ ვერ იმუშავა, ოლიგარქის პარტია დამარცხდა. უცხოეთში გახსნილ თითქმის ყველა უბანზე ოპოზიციამ დამაჯერებლად გაიმარჯვა. საზღვარგარეთ გახსნილ 67 უბანზე შედეგები ასე გადანაწილდა. კოალიცია ცვლილებებისთვის 33.2%. ერთიანობა ნაციონალური მოძრაობა 19.8%. ხმების 14.4% მიიღო კოალიცია ძლიერმა საქართველომ. ქართულმა ოცნებამ 13%. ამომრჩეველთა ხმების 9.5% კი პარტიამ გახარია საქართველოსთვის. დანარჩენმა პოლიტიკურმა სუბიექტებმა 5%-იანი ბარიერი ვერ გადალახეს. ყველას მოგესალმებით, პიზის ემიგრანტები, მიემგზავრებით რომში. ჩვენი არჩევანის დასაფიქსირებლად. ჩვენი გზა ევროპაშია. საქართველოს გავა! საზღვარგარეთ წაგებულ არჩევნებს ოცნება თავისებურად განმარტავს. პრემიერმა მარცხი დღეს ემიგრანტებში ინფორმაციის ნაკლებობით ახსნა. Ну ეს არის იმის ნიშანი, რომ ამ ადამიანებს აქვთ ინფორმაციის დეფიციტი. თქვენიცით რომ არის ნიაღვარი, ხო, დეზინფორმაციის, პროპაგანდის და შენ საბოლოოდ საკუთარი თვალით თუ ვერ ხედავ იმას, რა ხდება ქვეყანაში, შეიძლება ბევრად უფრო მარტივად მოექცე ამ პროპაგანდის გავლენის ქვეშ. ემიგრანტები ისრაელიდან პრემიერს, ჰეზბოლასა და ჰამასის ლიდერების გვერდში დგომას ახსენებენ და ამბობენ, რომ საქართველოში არსებულ ვითარებას ოცნების ლიდერებზე უკეთ იცნობენ. შეადარე პროცენტები, ნახეთ რამ ხელსხვაობა არის ხელისუფლების პარტიასა და პროევროპულ ოპოზიციას შორის და მერე გამოიტანო დასკვნები. და ირაკლი კობახიძე, რომელიც იყო ჩემი ლექტორი და რომელიც მე ძალიან კარგად მიცნობს, ბატონო ირაკლი, თქვენ ისრაელში არავინ არ დაგიკრავდა ტაშს იმის შემდეგ, რაც თქვენ იქით თეირანში და ჰამასის და ჰეზბოლას ვერდით, სიკვდილი ისრაელს და სიკვდილი ამერიკას უკრავდით. ამის ვიდეო კადრები არსებობს. თქვენ ისრაელის ემიგრაციაში 12.96% რატომ აიდეთ? ძალიან ბევრი ხალხია დილიდან. არის რიგები. ისრაელში გახსნილ ერთადერთ საარჩევნო უბანზე, რომელსაც ხელისუფლება დახურვას ორჯერ უპირებდა, ამომრჩეველთა ხმების 85%-ზე მეტი ოპოზიციამ მიიღო. ისრაელში ერთადერთი საარჩევნო უბნის გახსნა იყო ძალიან პრობლემური და არა ერთ დიდ დაბრკოლებას შევესწარით და შევეჭიდეთ. ჩვენი ბრძოლის შედეგად აღნიშნული საარჩევნო უბანი გაიხსნა და არჩევნები შედგა ევროპული ქსის უპირობო გამარჯვებით. ამომრჩეველი ემიგრანტი ირჩევს ევროპას და არა რუსეთს. ემიგრაციაში, სადაც არჩევნების გაყალბება ვერ ხდება, იქ ტოტალურად იგებს ოპოზიცია. ემიგრანტები, რომლებსაც ხელისუფლებამ დიპლომატიური მისიების მიღმა დამატებითი საარჩევნო უბნების გახსნაზე უარი უთხრა, ერთი ქალაქიდან მეორე ქალაქში, ზოგი სულაც ასობით კილომეტრის დაშორებით ერთი შტატიდან მეორე შტატში საკუთარი რესურსებით ხმის მისაცემად ჩავიდნენ. აი ახლა 4 წუთში ეხსნება. კარებს აღებენ. პარიზის საარჩევნო უბნები. ჩვენი დროშა, აგერობნები, ყველაფერი მოწყობილია. ნომერი 16, საუბნო საარჩევნო კომისია. დილამშვიდობის მეგობრებო, ყველა ნიარჩევნებზე საქართველო გაიმარჯოს წინ ევროპისკენ. ჩვენი პირველი ამორჩეველი შტუტგარტში. შემოხაზე ევროპისკენ მიმავალი თავრობა. საქართველოს მგონი ძალიან დიდი დღე არის დღეს, არის გადაწყვეტა ორი მომავლის შუა, ესე იგი ერთი ევროპული მომავლის მომავალი და მეორე რუსული მონობა. აქტივობა მაღალი იყო. საარჩევნო უბნებთან მოქალაქეების რიგები არ წყდებოდა. გაჩვენებთ იმ უზარმაზარ რიგს, რომელიც დგას პარიზის საარჩევნო უბანთან, რომელიც არის საფრანგეთში ერთადერთი საარჩევნო უბანი. განსაკუთრებით მაღალი იყო აქტივობა შეერთებულ შტატებში, სადაც 4 საარჩევნო უბანი გაიხსნა.
ნიუ-იორკში ამომრჩეველი ხმის მისაცემად თავის რიგს 5-6 საათიც გელოდა. დილის 8 საათიდან არის 1000 საქართველოს მოქალაქე შეკრებილი ნიუ-იორკში. აქ არის 4 საარჩევნო უბანი. მე პირადად მომიწია 3 საათის განმავლობაში რიგში დგომა, შევედი და ხმა მივეცი. მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც აი დილის 8 საათიდან აქ დგანან და უბრალოდ ჯერაც ვერ შეახცეს. რატო? ორი მთავარი მიზეზია. პირველი, რაოდენობა არის ძალიან ბევრი ადამიანებისა და არის მხოლოდ 4 საარჩევნო უბანი, რომელიც არის ერთ შენობაში. ამის გათელა რომ დაგჭირდეს, ვინც აქ გავარ, სახლში არავინ არ დავარ. ანუ ხმას არ დაცვა. ცენტრალური საარჩევნო კომისიისა და საგარეო საქმეთა სამინისტროს გადაწყვეტილებით არჩევნები მსოფლიოს მასშტაბით 42 ქვეყნის 55 ქალაქში ჩატარდა 95000-ზე მეტი ემიგრანტისთვის.